სესიაში უმა ასევე კომენტარი გააკეთა ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობის მაღალჩინოსნების საკითხზე, რომლებმაც თანამდებობები რამდენიმე დღის წინ მოამბეს ეთერში გასული სიუჟეტის შემდეგ დატოვეს. Агенспекция ჩართულია, ასევე მე მოვისმინე მინისტრის განცხადება, რომ თუ იქ რაიმე მსგავსი ტიპის ძალღვა არ იქნება აღმოჩენილი, მისი ქმედება, რეაქცია იქნება ადეკვატური, ასე რომ მე დავაელოდები ინსპექციის მოკვლევას და შემდგომ მინისტრის გადაწყვეტილებას. Клиент, патрони Леванис прерогатива есть.